საქართველოს 2021 წელს თავმჯდომარეობდა ორჰუსის კონვენციის მხარეთა შეხვედრას. შეხვედრა გაიმართა ჟენევაში, სადაც დაფიქსირდა ჩვენი უკვე მხარდაჭერა იმ პრინციპების, რაც კონვენციით არის განსაზღვრული, რაც გარემოს დაცვითი გამჭვირვალობის, ზოგადად სამართლის ინფორმაციაზე ხელმისაწვდომის უზრუნველყოფას ითვალისწინებს და საქართველოს პროგრესი ამ მიმართულებით ძალიან დადებითად შეფასდა. ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ მოსახლეობის დაინტერესებული მხარეების ჩართულობას გარემოს დაცვითი გადაწყვეტილებების მიღებაში, იმისთვის რომ ჩვენი გარემოს დაცვითი პოლიტიკა უფრო მეტად გამჭვირვალე იყოს. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქართველოს მონაწილეობა ორჰუსის კონვენციის მეშვიდე მხარეთა შეხვედრაში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს შვიდწლიანი თავმჯდომარეობა დასრულდა კონვენციის და ყველაზე მეტად საამაყოა, რომ სწორედ საქართველოს თავმჯდომარეობის დროს მიღებული იქნა ესეთი გადაწყვეტილება, როგორც არის ახალი სწრაფი მექანიზმის ინსტიტუტის ჩამოყალიბება ორჰუსის კონვენციის ფარგლებში, სადაც ყველა დაინტერესებულ პირს, ასე ვთქვათ, საჩივარზე სწრაფი რეაგირების პასუხის მიღების საშუალება ექნება. Ნამდვილად საამაყოა ჩვენი ქვეყნისთვის. საქართველოს ვიცე-პრემიერის, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის ბატონ ლევან დავითაშვილის შვეიცარიის კონფედერაციაში ვიზიტის ფარგლებში მიმდინარეობს შეხვედრები ჟენევაში. ამჟამად მიმდინარეობს ორჰუსის კონვენციის მონაწილე სახელმწიფოთა მეშვიდე შეხვედრა, რომლის ფარგლებშიც გაიმართა არაერთი მაღალი დონის შეხვედრა. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ დაგეგმილია მაღალი დონის სეგმენტი, რომელსაც უხელმძღვანელებს საქართველოს ვიცე-პრემიერი. აღნიშნული სეგმენტის ფარგლებში მიღებული იქნება ჟენევის დეკლარაცია ინკლუზიური და მდგრადი განვითარების შესახებ.